This is Hamburg Coast Guard. Solong has collided with tanker Stena Immaculate in the outer anchorage. Both vessels are abandoning. Vessels who have firefighting equipment or who can assist with search and rescue. 2025 წლის მარტს ჩრდილოეთის ზღვაში აღმოსავლეთ იორკშირის სანაპიროდან დაახლოებით 12 მილის დაშორებით მოხდა ორი გემის შეჯახება. პორტუგალიის დროშის ქვეშ მცურავი საკონტეინერო გემ სოლონისა და ამერიკის შეერთებული შტატების დროშის ქვეშ მცურავი ნავთობტანკერი Stena Immaculate შორის. ამ ინციდენტმა გამოიწვია სერიოზული შედეგები, მათ შორის ეკოლოგიური ზიანი და ადამიანური დანაკარგი. ზღვაზე მომხდარი ავარიების საგამოძიებო განყოფილების შუალედური ანგარიშის მიხედვით, შეჯახების მომენტში არც ერთ გემს არ ჰყავდა სპეციალურად დანიშნული მეთვალყურე, მიუხედავად იმისა, რომ ხილვადობა შეზღუდული იყო. ხილვადობის შესახებ ზუსტი მაჩვენებელი არ არის მითითებული, მაგრამ არსებული მონაცემები მიუთითებს, რომ ხილვადობა შესაძლოა 1 საზღვაო მილი ან ნაკლები ყოფილიყო. Daily Cargo News-ის ანალიზის მიხედვით, თუ ხილვადობა 1 საზღვაო მილი იყო, გემებს შორის შეჯახებამდე დაახლოებით 4 წუთი იქნებოდა დარჩენილი. ვიდეო მასალა აჩვენებს, რომ ნისლის გამო სოლონის ეკიპაჟს Stena Immaculate-ის დანახვა შეზღუდული ჰქონდა შეჯახებამდე. ამ პირობებში გემების ეკიპაჟებს უნდა გამოეყენებინათ რადარი და ავტომატური იდენტიფიკაციის სისტემა სხვა გემების დასადგენად. თუმცა არსებული ცნობებით არ არის დადასტურებული იყენებდნენ თუ არა ამ მოწყობილობებს ეკიპაჟის წევრები. თუ Daily Cargo News-ის ანალიზის დავეყრდნობით, ხილვადობა მართლაც იყო 1 საზღვაო მილი დაახლოებით 1.85 კილომეტრი. ეს თეორიულად საკმარისია იმისთვის, რომ ორმა გემმა ერთმანეთის დანახვის შემთხვევაში დროულად მოახდინოს მანევრი. განსაკუთრებით მაშინ, თუ ორივე ხომალდი აკვირდებოდა გარემოს ეფექტურად, ვიზუალურად, რადარით და ავტომატური იდენტიფიკაციის სისტემით. შეზღუდული ხედვის პირობებში, სადაც ხილვადობა 1 მილზე ნაკლებია, შეჯახების ასარიდებლად უნდა მოხდეს ავტომატური იდენტიფიკაციის სისტემის მონაცემების საკითხვა და გაანალიზება. ორივე გემი უნდა ფლობდეს ინფორმაციას ერთმანეთის კურსზე და სიჩქარეზე. ამის გარდა ხიდურაზე არსებული სანავიგაციო მოწყობილობები იძლევა სხვადასხვა ტიპის ანალიზს და შეჯახების შესახებ ადრეულ გაფრთხილებას. სტანდარტულად 1 მილის მანძილზე საშუალო სიჩქარით მოძრავი გემის შემთხვევაში ეკიპაჟს დაახლოებით 6-დან 10 წუთამდე აქვს რეაგირებისთვის. ეს საკმარისი დროა კურსის შესაცვლელად ან სიჩქარის შესამცირებლად. რაც შეეხება კოლეგის მიხედვით მოქმედებას, ერთ-ერთ გემს ევალებოდა გზის დათმობა, ხოლო მეორეს კურსისა და სიჩქარის შენარჩუნება. ამ შემთხვევაში მის პოზიციაზე უსაფრთხოდ დარჩენა. წესების დარღვევის შემთხვევაში არც ერთი გემი არ თავისუფლდება ამ წესებისგან მით უმეტეს, თუ ეს დარღვევა იწვევს უკიდურეს დაახლოვებას ან და გარდაუვალ შეჯახებას. რაც შეეხება სავარაუდო დარღვევებს, ნათლად ჩანს, რომ დარღვეულია ზღვაში გემების შეჯახების თავიდან აცილების წესები, კონკრეტულად კი წესი მეხუთე. დაკვირვება, რომელიც ყველა გემს ავალდებულებს, რომ მუდმივად უნდა მოახდინონ დაკვირვება, როგორც ვიზუალურად, ასევე სმენით და სხვადასხვა სანავიგაციო საშუალებებით. ამ შემთხვევაში იმ ინფორმაციის ანალიზის საფუძველზე, რაც სოციალურ ქსელებში ვრცელდება, მიუთითებს ამ წესის უხეშ დარღვევაზე, კონკრეტულად კი არასაკმარის ან უყურადღებო დაკვირვებაზე. დარღვეულია წესი მე-6. Safe speed, უსაფრთხო სიჩქარე, რომელიც ყველა გემს ავალდებულებს, რომ იმოძრაოს ისეთი სიჩქარით, რომ საჭიროების შემთხვევაში დროულად მოახდინოს მანევრი, გააჩეროს გემი უსაფრთხო მანძილზე და თავიდან აიცილოს შეჯახება. აქაც აშკარაა, რომ სოლონმა დაარღვია ეს წესი, რადგან Spire Maritime ინფორმაციით მისი სიჩქარე 16 კვანძი იყო, რაც შეზღუდული ხედვის პირობების გათვალისწინებით მაღალი მაჩვენებელია. წესი მე-7. Risk of collision შეჯახების რისკის შეფასება. ამ წესის გათვალისწინებით გემს უნდა შეეძლოს სწორად განსაზღვროს, ემუქრება თუ არა შეჯახების საფრთხე და გამოიყენოს ყველა არსებული საშუალება მის დასადგენად. მომხდარის გათვალისწინებით აშკარაა, რომ მოხდა მე-7 წესის დარღვევაც, რადგან ვერც ერთმა მათგანმა ვერ მოახდინა ერთმანეთის დაფიქსირება და შესაბამისი ზომების გატარება. დარღვეულია მე-8 წესიც. Action to avoid collision. ქმედებები შეჯახების თავიდან ასარიდებლად. წესის მოთხოვნა არის საჭიროების შემთხვევაში დროული, კაფიო და ეფექტური მანევრი შეჯახების თავიდან ასაცილებლად. ამ შემთხვევაშიც აშკარა გამოვლინებაა წესის დარღვევის, რადგან არანაირი ქმედება არ ყოფილა გაწეული შეჯახების თავიდან ასარიდებლად. წესი მე-9. Conduct vessels in restricted visibility. გემების მოქმედება შეზღუდული ხილვადობის პირობებში, რომელიც ითვალისწინებს, რომ გემებმა უნდა გამოიჩინონ მაქსიმალური სიფრთხილე, იმოძრავონ უსაფრთხო სიჩქარით. საჭიროების შემთხვევაში მინიმუმამდე დაიყვანოს სიჩქარე, რათა შეინარჩუნონ კურსი და მზადყოფნაში ჰქონდეს მთავარი ძრავი დაუყოვნებლივი მანევრირებისათვის. ასევე გამოიყენოს სხვადასხვა ხმოვანი სიგნალები მისი მდებარეობის განსაზღვრისათვის. ამ მოთხოვნილებების მიუხედავად ეს წესი მაინც იქნა დარღვეული, რამაც გამოიწვია სავალალო შედეგი. იმისათვის, რომ ეს მართლაც დიდი უბედური შემთხვევა თავიდან ყოფილიყო აცილებული, უნდა მომხდარიყო, როგორც ხედვითი და სმენითი, ასევე რადიოლოკაციური მოწყობილობებზე დაკვირვების გაძლიერება. შეჯახების აღმოჩენისას და მის თავიდან ასაცილებლად უნდა მომხდარიყო კურსის მკვეთრი ცვლილება იმ მხარეს, საითაც უფრო მეტი თავისუფალი სივრცე იქნებოდა. მორიგი ოფიცერს შეზღუდული ხილვადობიდან გამომდინარე უნდა განესაზღვრა უსაფრთხო სიჩქარე, რათა მეტი დრო ჰქონოდა სიტუაციის შესაფასებლად და ეფექტური მანევრისათვის. შეზღუდული ხილვადობიდან გამომდინარე, როგორც ერთ ისე მეორე გემს უნდა
გამოეყენებინა ხმოვანი სიგნალები. თუ გავყვებით იმ აზრს, რომ ნავთობმზიდმა ტანკერმა აღმოაჩინა მისკენ მიმავალი გემი, მაგრამ მან ვერ მოასწრო შესაბამისი ზომების გატარება, ვინაიდან ის ხუზაზე იდგა და არ მოძრაობდა, მაშინ მას უნდა გამოეყენებინა რადიო გადამცემი და პირდაპირი კავშირი დაემყარებინა მისკენ მიმავალ გემთან. მაგრამ როგორც ფაქტებიდან ირკვევა, ეს ასე არ მომხდარა. შესაბამისად, მხოლოდ სოლონიის ბრალეულობაც არ იკვეთება. მაგრამ ეს ყველაფერი ვარაუდია და არაფერს არ აზუსტებს, რადგან რეალურ პირობებში სიტუაცია სულ სხვაგვარად არ იქნება. ამისთვის მიმდინარეობს გამოძიება, რომ დაადგინოს თუ რა იყო ამ კატასტროფის მიზეზი. საბოლოოდ კი ეს სამწუხარო ინციდენტი ხაზს უსვამს საზღვაო უსაფრთხოების პროტოკოლების მკაცრი დაცვის აუცილებლობას, განსაკუთრებით შეზღუდული ხილვადობის პირობებში. გემების ეკიპაჟის სათანადო მორიგეობის უზრუნველყოფა და მეთვალყურეების დანიშვნა კრიტიკულად მნიშვნელოვანია მსგავსი შემთხვევების თავიდან ასაცილებლად.